ბატონ ვერჟბოუსთან იყო ძალიან საინტერესო საუბარი, ბუნებრივია ეს ეხებოდა საქართველოს ნატოს თანამშრომლობას, პერსპექტივებს ამ რთულ ვითარებაში, რომელშიც ნატოც იმყოფება რუსეთის მოქმედებების გამო და ის პერსპექტივები, რომელიც საქართველოს აქვს დაახლოების თვალსაზრისით. საუბარია საწვრთნელ ცენტრზე და კიდევ სხვა ტიპის პარტნიორობაზე, გაღრმავება იმისა, რაც უკვე მიღწეულია და იმ პაკეტის რეალიზება, რაც იყო უელსში, და ვფიქრობ, რომ საქართველოს მთავრობამ სწორედ ეს უნდა აიღოს პრიორიტეტად და აქ უნდა იმუშაოს ძალიან აქტიურად და არა იმაზე, რომ თქვა აკონტროლოს არასამთავრობო სექტორი და გადაიღოს ბევრი ფილმები და ასე შემდეგ. ეს არის დღეს საქართველოსთვის მის უფრთხოებისთვის მნიშვნელოვანი მომენტი. ჩვენ რა თქმა უნდა ქონდა საუბარი შიდა ვითარებაზეც, იმ პოლიტიკურ სიტუაციაზე, რომელიც დღეს არსებობს. იქიდან გამომდინარე, რომ ნატოსთან დაახლოება და ინტეგრაცია ეს არ გულისხმობს მხოლოდ სამხედრო კომპონენტს და თანამშრომლობას. ეს არის დემოკრატიაც, ეს არის შიდა პოლიტიკური ურთიერთობები, ოპოზიციასთან ურთიერთობები და არა ეს ვითარება, რომელიც აბსოლუტურად არ არის სტანდარტის შესაბამისი ნატოსი და არც ევროპის, რაც დღეს არის საქართველოში ხელისუფლების ოპოზიციასთან მიმართებაში. ცხადია, ჩვენ ასევე მივაწერეთ ინფორმაცია ქვეყანაში არსებულ პრობლემებზე, ვისაუბრეთ ეკონომიკურ პრობლემებზე, ვისაუბრეთ ნატოს პრობლემებზე, რომელიც დაკავშირდება დემოკრატიულ სისტემას. ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტი არის ნატოს გენერალურ მოადგილეს ვერჟბოუს ვიზიტი. ვერჟბოუ თვითონ არის საქართველოს დიდი მეგობარი თავის წინა თანამდებობებიდან და ის პაკეტი, რომელიც საქართველოს უელსში მიიღო, განსაკუთრებით საწვრთნელი ცენტრის გახსნა არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენი ქვეყნის მომავლისთვის, უსაფრთხოებისთვის და ჩვენ მთავრობა იმ სისურელების მაგივრად, რადგან ხარჯავს თავის ენერგიას და აზიანებს ჩვენ ქვეყანას, უნდა იყოს ფოკუსირებული ამ საქმეზე, რასაც სამწუხაროდ საკმარისად ჩვენ ვერ ვხედავთ. შეხვედრაზე ბუნებრივია ყველა მნიშვნელოვანი საკითხი იქნა განხილული ამ ჭრილში, რაც დგას ჩვენი ქვეყნის, ჩვენი რეგიონის და ევროატლანტიკური უსაფრთხოების წინაშე, საქართველოსთან, საქართველოსთვის მნიშვნელოვანი საკითხები და შიდა პოლიტიკური პროცესები.